2022 წლის დეკემბერში წინათვესთან შედარებით საარსებო მინიმუმი 1.60 თეთრი ჩემცირდა. მონაცემებს სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს. მათივე ცნობით გასულ თვეს შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 253.50 თეთრს შეადგენდა. Მაშინ როცა 2022 წლის ნოემბერში ეს მაჩვენებელი 255.10 თეთრით იყო განსაზღვრული. საქსტატის მონაცემებს გორში პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ეხმაურებიან. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მონაცემები რეალობას არასახავს და თვლიან, რომ ამ ფორმით მოსახლეობას დასცინიან. ქართული ოცნება დასცინის ჩვენს მოსახლეობას, მაშინ როდესაც ყოველდღიურად ლარს მსყიდველთუნარიანობა უქვეითდება, ყოველდღიურად ცვირდება ცხოვრება, სურსათზე, მედიკამენტებზე, ბუნებრივ აირზე, ელექტროენერგიაზე და ანუ ცხოვრება უძვირდება მოსახლეობას სამწუხაროდ. ქართული ოცნება მსგავსი გადაწყვეტილებებით აბუჩად იგდებს ჩვენს მოსახლეობას. Ну, სამწუხაროდ, ქართული ოცნების ჩინოვნიკები იზრდიან ხელფასებს, მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი პრაქტიკულად მორგებულია მთლიანად ქართული ოცნებაზე და ზოგადად მთელი სახელმწიფო ვერტიკალი ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილს. საარსებო მინიმუმი ეს არის ადამიანის მინიმუმი, რომელიც მან თვითონ თვითონ უნდა იკმაყოფილოს, აქ შედის როგორც სოციალური, აგრეთვე კომუნალური გადასახადები და ის ყველა გადასახადი, რომელსაც ჩვენ ვიხდით და უხდით სახელმწიფოს. მაგრამ იმის ფონზე, რომ კიდევ შეამცირეს, ეს არის აბსურდი, იმიტომ რომ ხედავთ ელემენტარულად, რომ ყველაფერი არის გაძირვებული. მაღაზიებში შევდივარ და ყოველ დღე ორმაგი თანხები გვხვდება და ამის მიუხედავად მე ვფიქრობ, რომ ისევ და ისევ გვატყულებენ ამ ყველაფერზე და ისევ და ისევ სახელმწიფო არ ზრუნავს თავის მოქალაქეებზე. მმართველ გუნდში ოპოზიციის განცხადებებს უსაფუძვლოს უწოდებენ და ამბობენ, რომ საქსტატის საარსებო მინიმუმ სპეციალური ფორმულით თვლის. ამასთან იმ სოციალურ პროგრამებზე ამახვილებენ ყურადღებას, რომელსაც სახელმწიფო მოსახლეობას სთავაზობს. ზოგადად ეხა შემცირება არ არის ეხა კარგი ფაქტი, მაგრამ ამ ყველაფერს ითვლის ფორმულა შესაბამისი, რომლის მიხედვითაც ითვლება ეს შესაბამისი კალორაჟები, თუ რამდენი კალორაჟით უნდა დაკმაყოფილოს თითოეული ადამიანის საარსებო მინიმუმი და ასე შემდეგ. და ის ეხა მე ვთვლი, ეხა დიდი საგანგაშო არაფერი არის, თუმცა ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა კი გვაქვს გამოწვევები, გვაქვს პრობლემები ამ სოციალური მიმართულებით, თუმცა მიუხედავად ამისა კიდევ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხელისუფლება, მთავრობა ყველაფერს აკეთებს, ყველაფერს ცდილობს, რომ აი ამ მხრივ მეტი უკეთესობა ქონდეს, გამოწვევები მეტად დავძლიოთ და ეს არაერთ მიმართებაში ეს ასახულია. გერე ხლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ მედიკამენტებთან მიმართებაში რაც ყველაზე მეტად უჭირს ჩვენს მოსახლეობას, რამხელა ცვლილებებია და რამხელა ესეთი წინ გადადგმული ნაბიჯები გადადგა მთავრობამ, ასევე სოციალური მიმართულებითაც და ძალიან ბევრი გეგმებია და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამე უკეთესობისკენ უნდა შეიცვალოს. ცნობისთვის, საარსებო მინიმუმი დგინდება მინიმალური სასურსათო კალათის საფუძველზე. მინიმალური სასურსათო კალათა არის კვების პროდუქტების განსაზღვრული ნორმატიული კალათა, რომელიც შეიცავს შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის ნორმალური სიცოცხლისა და შრომის უნარიანობისთვის ფიზიოლოგიურად აუცილებელი საკვები რაოდენობის, მისი შემადგენელი ელემენტების, ცილების, ცხიმებისა და ნახშირწყლების და კალორიების მინიმალურ რაოდენობას.